ყელამდე მქონდა. აგერა მოვა ახლა ის მერობ ხაჩინი, მოვა ის მერობის კანდიდატი და ნუ მიახტევი პიტა ბრიყეში და ნუ გაგუდავთ, მოусმინეთ კაცს და დაწყდეთ. ეცა კაცა ხალხის მაინც არავინ იქნება, გინდ მევიდეს, გინდ წევიდეს, ამ მშენებლობა. გაჩინი, ვასილი რა. რა გინდები? შენთვის თუ არ იქნება, ჩემთვის ხო მაინც იქნება. გავნესავ იმ პირველ სართულს და ვიჯდებით კაპიტალურად. მე მოვჯდებით ჩვენთვის. ბესიკა, ბესიკა. სად არის ეგ კაცი სულ ფეხებში მიდება. ბესიკა. რა გინდა ბიჭო, რა გინდა, რა გინდა? მაგან ხახვი მიეცი და მოვალ მალე. რა გინდა? აგერ ვიყავ საპოროში. საპოროში იყავ. საპოროში ვარ, სად არაფერ მიხედა კაცს მე მერობის კანდიდატს რაღაც სუზავ. გამეიღო კანაფხალმა გამეიღო სად ბიჭო. რა მერობის კანდიდატს, ვინ მერობის კანდიდატ? უკითხავად რო გავრიე პოლიტიკაში, რომელი მოჭიდავე მე ვნახე, შენ რომელი ჯაღლობი. 1500 ლარი არც წერია ფურცლებზე. აა, სიჯო, სად არის მე მივიდეს ახლა. მოვა მივიდეს. ეს ხალხო, მარტო ამას არ ვეუბნებით, თქვენც მომისმინეთ ახლა. გისმენ. ხო. ეს კაცის, ამ კაცის წარდგენა უნდა გავაკეთოთ რაღაც სერიოზული. ჯერ რო არ ყოფილა საერთოდ ამ რაიონში. ეს კაცი უნდა გავასწროთ მთელ ქალაქს, რო იცოდე და მგონი არ ინერვიულო შენ ერთი დალევით გავაცანი ქალაქს თავი და მე მივიყვანი არ არის მაგი, არ არის. საქმეს. არ არის მაგი, თავის მოჭრა ქვია მაგას, გაჩერდა. მერე საქმე ქე გავაკეთე. დამიდექით გვერდში. დამიდექით გვერდში. ბატონო. გამამყევით. ყველაფერი კარგად იქნება ღმერთის წყალობით. თუ ცოცხალი ვიქნები, თუ ფეხზე ვიდგები, თუ პირში სული მედგება, პირიქვისკენ მიქნება ყველაფერი კარგად იქნება. ხალხო, ჩემგან ნაცვალე. მოვა ახლა ჭიათურის მერობის კანდიდატი. მოვა. კაი ოჯახის შვილი, ღირსეული ადამიანი, რომელსაც ჭიათურის ფიქრში არ ძინავს. ადამიანი, რომელიც დღე და ღამეს ასწორებს ჭიათურაზე დარდით, საქმეს აკეთებს, ყველაფერს აკეთებს, მომავალზე ფიქრობს. ასე ზუსტად სახელი და გვარი არ ვიცი ახლა, მაგრამ ვიცი რომ გამამართლებს და ყველაფერს იზამს. ვიცი შენ. გემიგებთ კაცო, ყველა რა ვიცი, მოვა ახლა. მევიდეს და ვალერა, ნუ მიახტევი ვალერა. აი რა. იჯექი, მშვიდად იყო. რას გეტყვი? უნდა გამოჩნდეს წესით ახლა წუთი წუთზე. აგერ მოვა კაცო, არ არის. აი ეს არ არის. ეს არ არის, ეს არ არის, ეს არ არის. ჭიათურა გამარჯობა! ჭიათურა გამარჯობა! გამარჯობა. ჭიათურა სალამა გაუმარჯოს სალამ! ჭიათურა! კაი, გაჩენ, ნუ გედირებით ახლა, ნუ იმას სამაგიეროდ სუფთა წარსული, ცარიელი ფურცლები პოლიტიკაში. კაცი არ კრიალებს. ვინ მოიყვანა ეს უცხო კაცი? შენ გენაცვალე. არ ვი მე არ ვიცი. არის გონია ჩვენი საქმე და მნამიობს სხვა ძლევენ. ვინ? რა გინდა? გვეგაიფები ბიჭო. რას ეგ ეგაიფები? რა გინდა ბიჭო, იმხელა ამერიკას მართამ და ობამა 4 წელიწადი ხმა არ გაგიღია ბიჭო. მე ჭიათურას ვერ მიუხედავს ეს კაცი ბიჭო. ვალერა, გაჩერდი. ვინა, ვინ რა გვარის კაცი? გაჩერდი ერთი წამი. ეს კაცი რო ჩამევიდა იქიდან უნდა დაუდგეთ გვერდში და უნდა გევიყვანოთ იცოდეთ. მე გვეწრება თავი აფრიკაში. იმას კი არ იტყვი, თქვენ ცადეთ ყველაფერი გააკეთეთ და ვერ გამევიდაო. არ გააკეთეთო ბიჭო. მაგას გეტყვი. დატვირთავ შენ პატარა მანქანას პროდუქტებით. ჩახვალ აფრიკაში და რო გეტყვიან ის ერთი კაცი რო გამოგიგზავნი მარტო კაციო. სად არის რა ქენითო? დააღე პირი და უყურე მერე სახეში. ჯიგარო დეისყე შენ ხო ეს ასე იბრიტინებს დილამდე მიდი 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 დეისყე ამ ცალი არ ჩვენ. ჭიათურა გამარჯობა! ჭიათურა გამარჯობა! მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი თავი. ჭიათურას მერად თქვენი მონამორჩილი არის საღვაბა კუფლე გილაფხვე სუპუარა ბულა გელა ფლაძე. გელა კაპანაძე! გელა გელა გელა. კაპანაძე ხო? კაპანაძე. თქვენი მონამორჩილი გინდა გითხრა გელა ფლაძე გააკეთებს გადააქცევს ჭიათურას წარმატებულ ქლად. რა? რაო რაო არა მე ქლა ქლამად ქლა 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 ქლამა ქლამა ქლათა ქლა ქლამა ქლაქა ქლაქა წარმატებულ ქლაქა. რა შედარება? აი ბიჭი, აი ბიჭი. ჭიათურა. ჭიათურა თქვენთან ერთად მე უნდა შევცამლა. შევცამლა. შევცამლა თქვენთან ერთად. რა იყო მაგ რაც მე და შენ მაღაროს წვერი გვაქვს და მარგალიტის წვერი ნაკლავი რა ერთხელ ამანა შეწამლოს ახლა რა იყო. რას გიზამს ახლა არაფერი, არაფერი. გელა. ჭიათურელი კაცი. აი ეხლა ხალხი ამბობს რა არის ჭიათურელი კაცი. ჭიათურელი კაცს გჭირდება სიყვარული, პირობები სამშაო გაგება,. ყველი ფური ბოლოქი. შენ გემნა მეტი რა მინდა ბიჭო? მეტი რა მინდა? ძველი რომ იყო შეიძლება არ გითქვა. ეიცა ერთი მასე ლაპარაკობს აქანა მოსული სულ ყველა, მაგრამ კონკრეტულად რას გვირდევით ის არ გამიხარისე. გაჩეკებით კონკრეტ კი ბატონო. კი ბატონო, be patient. გაკეთებული არ Be patient people, be patient people, be patient. მე მერე ქანდათი სახვაბელი აქ ვარ ხე და გელოქფანადე. ხო, ელე. ნამდვილად. გაკეთებ ჭიათურაში. კი. დააგებს გზა. კი. გაიხვანცხა მოლაპარაკება. კაცი კაცი გააკეთა. ავარიული შენობა დაანგრია, გაშენა ხელი და მომატ ხელფასები, პენსიები, პირველ რიგში მაღაროელები ხელფასები მომატა. მასე სიტყვაზე თავისი ისა, სიტყვა შეგე. თავისე სიხვი ამდენს ვერ გავაკეთებ, მე მგონი. გელა, რა გელა ბიჭო, ფული არის ჩაყენილი, მოდი ოქტომბრამდე მიდიხარ სადმე. არა ხალხო, ეხლა დაფიქრდი, ბევრია, მე დავიღლები ამდენი. გელა. ვერ გაჩელება. ერთი საათი არის ერთად ვართ. შენ გელა. გაკით რადგანაცია მე ჭიათურის პატრო თის ამიტომ პირველ რიგში მეიცა ერთი წამი მეიცა რამაც ერთი წამი ეს კაცი ისე ლაპარაკობს ახლა მე უსმენ ამას ისე ლაპარაკობს მესამე პირში საქმეს თუ ამან ასე აკეთა ეს ჭიათურის მაგივრად მე მგონი საჩხერე წააყვავეს ასე გამოდის. პირველ რიგში საღლაბარა გელაქაფალაძე გააკეთებს ჭიათურელ ემიგრანტებს დაუბრუნებს თავის მიწა ცხალი აქ არა. გაჩერდი, გაჩერდი. ეს იდეა. იმის ცოლი წევიდა ერთი კვირის წინ ევროპაში და არის დასვენებული, მაგრამ ეს რო გეტყვი შეიძლება ხო არ სახლში დამრჩეს. შვილებს მე მოდი რა რა ისე მიგრანტებს ჩამოიყვან ბიჭო შენ თვითონ რას გამოვრბოდი აფრიკიდან? მაგის Be patient. Be patient, my friend. გეტყვის. Tell you everything, გეტყვი ყველაფერი, რა მოხდა როგორსა. მე აფრიკაში ვიყავი ნიგერიაში კერძოდ, კონკრეტულად. თანამდებობა. იქ მერე მოვიდა ცუდი კაცი, რომელმაც გააფანძა ჩემი ნიგერია. კი. მე ნიგერიაში ავაშენე საღუ. კი. უკუფა ბუკაკუც აეროპორტი. ახლა ბაქვას საერთაშორისო ამერიკული ტექნოლოგიური ინსტიტუტი. ამიტომ საქართველოშიც გააკეთებს იგივე საღვაბო გელაკაფანას. კი, შენ გენაცვლი. რაც შეეხება პრეტენზიები, არაფერი გაგეკეთები, არაფერი გაგეკეთება არ მეიღება. არ უნდა მიიღო ბიჭო, არ უნდა მიიღო. მოდი და შენ მივიღებდი რომ. მე რას მივიღებ? არც მე მივიღებდი. არც მე მივიღებდი. არც უნდა მიიღო. არც მივიღებ. შენ კი რამე რას თქვა? მე ასევე გუჯიათურა გახდება საერთაშორისო ინტერნეშნალ მაგისტრალი, ისევ როგორც ლონდონ პარიზი. შენ გენაცვალე გელა. წავა. მესმის? ეს გელა შენც ხომ იცი რომ მე და კაცში ვერ ვიტან რომ მე ბრიქება, გეიგე. რომ მე წელება და მე ლაპარაკება ბალამუთს. კაცი მეუბნება, ჭიათურას დავაკავშირებ ევროპასთან. გავაკეთებ გზას, ავაშენებ ცადამბჯენებს. ჯერა ჭიათურის სიყვარულში გელა შენ გენაცვალე. ვიცი რომ ვის არ ჯერა ბიჭო, ვის არ ჯერა. ნამდვილად და მინდა ვთქვა, პირველი რიგში ჭიათურა უნდა გადავიდა საჩხერის მოდელი. გელა რას მიჯიჭირობს ეს კაცი? დამდგარი იყავი მერის კანდიდატი შენ ბიჭო, რა გინდა? დიპლომი არ მაქვს. დიპლომი არ გაქვს? წინა დიპლომი. რა წერა კითხვა ხო იცი? ეხა არ წერა კითხვა არ იცი ბიჭო. საიდან მედოდი? აბა ქერდები იმ განათლების კომიტეტში მეტის ღირსი მაინც არ ხარ. მზივარ 300 შვილი. ბატონო ბუა კურაკეთა გელაკაფანაძე. კი. წაკითქეთ საკრებულო თავმჯდომარე ბონდოია. აბა, აბა, გაჩედი გელა, ამათ არ ვაგინებიებ აღარ თავს. აგერ არ არის ბესიკა, შეიყვანე ეს. მე რაზე ვაგინებიო? იქ პატივისცემა თუ გინდა, რას მაკონწიელებ, გამიშვი პირდაპირ ტენდერებში შეშობე და. ტენდერი კორუფცია არა. ტენდერი კორუფცია ნო. ტენდერი კორუფცია არ იქნება ჩვენთან. ჩვენ ჭიათურა უპირველეს ყოვლისა, ჭიათურა უპირველეს ყოვლისა, უპირველეს ყოვლისა, უპირველეს ყოვლისა, უპირველეს ყოვლისა. სიცხლის ბოლო წვეთამდე ვარ შენ გვერდში. შენ გენაცვალე. მოდი ზოში. ბოლომდე მალადეც ვიზიე თქვენ? რა მალადეც საღოლ ვიზიე. მე მიკეთებთ ბიჭო ამას. რა იყო ბიჭო? რა იყო ზოსიმ? რა იყო? რა იყო ბიჭო გამიჩვი ბიჭო ხელი. გეწყინა რამე. არ იცოდი ბიჭო. გეწყინა რამე და არ მეუნებ შეპი. რა მამისვინე ბიჭო ერთი წამი არ იცოდი ბიჭო თქვენ რომ მე მერობის კანდიდატი ვიყავი ახანა ბიჭო. მეთქი სიმთვრალე ალაპარაკებს თქვენ ბიჭო, მართლა გინდა? რა სიმთვრალე ბიჭო რას მელაპარაკებ? ვინა ბიჭო? ნეზობელი სოფლიდან მომყავს ხალხი მაგით დავატირე ხალხი არა ვინა ბიჭო? ნეზობელი სოფლიდან მომყავს ტრანსპარენტებზე და დროშაზე ხალხი და თქვენ ბიჭო ჩემი ძმები. მე არ უნდა თქვა ბიჭო. ახლა მეუბნები ბიჭო. რა გადით ბიჭო მალადეს ბიჭო თქვენ არ მინდა ბიჭო რა ფუგი არ ხარ? გადი ბიჭო ამანებე გადი ბიჭო ერთი წამი ბანდო გამოასწორე არ მინდა ბიჭო ერთი წამი დამანებე დამანებე ჩემი ძმაკაცი არის ეს გვერდში უნდა დაუდგეთ ახლა იმ კაცს უნდა დამთავრდა ყველაფერი. უნდა დაუდგეთ გვერდში ყველანაირად იცოდი. ეგ ხო მოდიხარ ჩემთან ერთად. ფესა ეს კაცი ვილი ხო? კარგად იყო. აბა შეიცვალა პლასტიკა, ჩემი ძმაკაცი. შეიცვალა პლასტიკა, ჩემი ძმაკაცი. ადექით ფეხზე, ადექით მე მეხვარე. ჩემი ძმაკაცი არ მოგივიდეს ბიჭო. შეიცვალა პლასტიკა. საქართველო ღალატი, საქართველო ღალატი ხორღანაშვილი შემოეცია. საქართველო ღალატი, ქუცი კაცი, ქუცი კაცი, საქართველო ისევ.